კამათის ფონზე გრძელდება რუსული კანონის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოს განხილვის მეორე დღე. კამათი პრეზიდენტის წარმომადგენლის ეკა ბესელიას განცხადებებს მოხვა. მას იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლების მანდატის მიმართ სხდომაზე კითხვები გაუჩნდა და მათი განცხადებები პოლიტიკურად მიიჩნია. დღეს კიდევ ერთ საკითხზე იქნება მნიშვნელოვანი მსჯელობა, რა კონტექსტი აქვს ტერმინ უცხოს, განსაკუთრებით მაშინ, როცა ინტერესების გატარებაზეა ლაპარაკი. ამას დღეს სასამართლოს პროფესორი, ფილოლოგიის დოქტორი მარინე ბერიძე განუმარტავს, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებს ექსპერტის სტატუსით ხავთ მიწვეული. მსჯელობა განსაკუთრებით საინტერესო იქნება პარლამენტის წარმომადგენლის გუშინდელი მტკიცების შემდეგ, რომ უცხო ნეიტრალური სიტყვაა და უცხო ძალის ინტერესების გამტარი უარყოფით შინაარს არ ატარებს. კეთი ნადიბაიძე მეორე დღე ადევნებს თვალს სასამართლოს სტომას, ის ბათუმიდან გვერდდება. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო ნახევარი საათია საკონსტიტუციო სასამართლოში სხდომა მიმდინარეობს ხმაურის ფონზე, რაც დაიწყო სხდომა, მას შემდეგ გამოკითხვა მიმდინარეობს იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლების, მათ შორის იუსტიციის მინისტრის მოადგილეების, ორი მოადგილე იმყოფება აქ, რომლებიც ახლა ამ წუთებში გამოდიან სხდომათა დარბაზში და პრეზიდენტის წარმომადგენელმა ეკა ბესელიამ გააპროტესტა მათი განცხადებები, რადგან ამბობს, რომ ისინი მოწვეულები არიან აქ როგორც სპეციალისტები, საჯარო მოხელეები, რომლებმაც სასამართლოს ინფორმაცია უნდა მიეწოდონ კანონის ახსნა რულების საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა ისინი შედიან პოლიტიკურ საკითხებში, აკეთებენ პოლიტიკურ გზავნილებს და ეს არ არის მათი კომპეტენცია, ცდება მათ უფლებამოსილებას და სწორედ ამის გამო აკრიტიკებს ეკა ბესელია მათ განცხადებებს და სასამართლოს მიმართავს, რომ ეს არ არის ის ინფორმაცია, რომლის მოსმენასაც სასამართლო ელოდება. მათგან დაახლოებით 9 საათის წინ დაიძაბა ვითარება და კამათის ფორმატში და ფონზე ამ დრომდე მიმდინარეობს. შეგიძლიათ მოისმინოთ დარბაზში შიგნით რა ხდება. Политикосების განცხადებაზე თითქოს ბევრი რამე, პოლიტიკური განცხადების მსგავსი განცხადებები მოვისმენთ ჩვენ გუშინ. ვინ თუ არა იუსტიციის სამინისტრომ ვიცით ყველაზე კარგად პოლიტიკოსების განცხადებების მიმართება, როგორც კი ჩვენ გადავდივართ სასამართლო სიფრთხეში. პოლიტიკოსების განცხადება არ აღმოჩნდა არც ერთხელ რელევანტური. ან ძალიან მნიშვნელოვანია ხარ ვუბრუნდები კანონის აღსრულებას და რატო არ შეიძლება მართლა სტიგმატიზაცია მეორე მხარის მხრიდან და არასწორი აღქმები ჩამოყალიბება. იუსტიციის სამინისტროს ერთი და იგივე ფაქტი შეიძლება შეაფასო და წარმოაჩინო იმ დაგვარად, რომ ან იყოს კარგი, ან ძალიან ცუდი. ეხლა ამ ეს 233 ორგანიზაცია რომელიც მოგმართავს. შესავალს აკეთებს ბატონი ბექა, მას დიდი გამოსულება აქვს საერთაშორისო სასამართლოების წინაშე გამო შუსა და არ ამგონია რომ მას ცოდნა გამოცდილება აკლდეს სამართლოს. აკლია ბატონო ვერა, ცოდნა და გამოცდილება და მე ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ გამიკვირდა და მგონია რომ ძალიან კარგად მიხვდა, თქვენ ძალიან კარგად ხვდებით, ეხა რაზეც ვსაუბრობ და ვისაც რა უნდა იმაზე მე მგონი არ საუბრობენ ამ დარბაზში. მიუხედავთ იმისა რომ გუშინ ჩვენ აბსოლუტურად მოვისმინეთ სამართლის განდაცლილი განცხადებები, ჩვენ თავისთავად არ გვკადრებია ჩავჭროდეს. გასაგებია თქვენი აზრით. თუ შეიძლება სამართლისგან დაცილი განცხადებები იყო შეადარო კანონი უცხო სამკაულს და უცხოებას მარცხნილობას. აი რა არის სამართლისგან დაცილი? შესაბამისი ბერკეტის ალბათონ ეკა, რა თქმა რეპლიკა რა არაფერი გაუცხნარდეთ, კაცო, გითხარით გარეთ შეგიძლიათ დახვიდეთ და იქ შეიძლება საუბროთ არაითერო გამონაკლებ. ბატონო ლევანდა, ბატონო ბექა, ჩვენ ახლა აქ გვაქვს ისეთი ბატონო ბექა, ერთი წუთით მომიშმეთ კომენტარები არ გვინდა, ბატონმა ეკამ ბექამ გააგზავნოს, აი თქვენმა რეპლიკამ ამხელა გებოში გამოიწვია სასამართლო პროცესზე. თქვენ რაც ჩათვალეთ, არასწორად ეს არ არის გადამწყვეტი, მთავარია მხარი რას ილაპარაკე, ჩვენ თვით სწორად. სხდომა გრძელდება, როგორც შევიტყვეთ იუსტიციის მინისტრის მოადგილისგან, ამ დრომდე საჯარო რეესტრს უცხო ძალის ინტერესების გამტარებლებად რეგისტრაციისთვის ორგანიზაციამ საკუთარი სურვილით 233-მა ორგანიზაციამ საკუთარი სურვილით მიმართა საჯარო რეესტრს. ახლა ამ წუთებშიც განმარტავენ ისინი გარკვეულ პროცედურულ საკითხებს, შეგადაში გარის ხმაური და კამათით და ველოდებით მათგან ინფორმაციას აღსრულების მექანიზმებთან დაკავშირებით, რადგან 2 სექტემბრიდან
ხდება მონიტორინგი სახელმწიფო უწყების მხრიდან ერთთვიანი ვადა საკუთარი სურვილით რეგისტრაციის იწურება შესაბამისად ახლა სახელმწიფო უწყება იწყებს მონიტორინგის პროცესს და ყოველდღიურ რეჟიმში ელოდებიან უკვე ჯარიმებს ის ორგანიზაციები რომლებიც დაუმორჩილებლობას უცხადებენ ამ რეგულაციებს და ამბობენ რომ ისინი არ გამოაცხადებენ თავს უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებლებად სხვამის დაწყებამდე გაკეთდა განცხადებები საკონსტიტუციო სასამართლოში მხარეთა მხრიდან მოსარჩელე მხარეების მხრიდან არასამთავრობო სექტორს დღეს ყავს საკუთარი მოწმეც გამოსაკითხი სპეციალისტი ენათმეცნიერი რომელმაც უნდა ისაუბროს როგორც გვეუბნებიან ამ კანონში არსებულ სადავო ტერმინოლოგიებთან დაკავშირებით შინდელმა დღემ კიდევ ერთხელ წარმოაჩინა რომ ნებისმიერი სამართლისმცოდნე ან ქართული ენისმცოდნე საშუალო ადამიანისთვის ძალიან ცხადი არის ამ კანონის ლექსიკა არის შეურაცხყოფელი საქმიანი რეპუტაციის შემლახავი მისი მექანიზმები ემსახურება იგივე რუსული მიზნების მიღწევას რასაც იყო რუსეთში მექანიზმებში გულისხმობ რეპრესიულ ჯარიმებს მონიტორინგის მექანიზმებს დასმენებს თლიანობაში ეს ნორმები სადავო ნორმები ზღუდავს საქართველოს მოქალაქეთა უფლებას გაერთიანდრე ზღუდავს ეს ერთობას თლიანობაში საბოლოოდ ამ კანონის ახსნების შემთხვევაში მიგვიყვანს ეს იგივე მდგომარეობაში როგორც მივიდა რუსეთი ჩვენ სასამართლოზე სპეციალისტის სახით წარმოვადგენთ მეცნიერს რომელიც დაასაბუთებს რომ ტერმინოლოგიურად ეს კანონი არის მხოლოდ და მხოლოდ ნეგატიური დატვირთვის მატარებელი. გარდა ამისა დღეს იქნებიან დაკითხული იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები, მაგრამ ცალსახად მინდა გაუშვა ხაზი, რომ ისინი ლაპარაკებენ მხოლოდ დეტალურ საკითხებზე, ტექნიკურ საკითხებზე და მათ არ აქვთ უფლება მოსილება ისაუბრონ ნორმის კონსტიტუციურობასთან მიმართებაში. ამიტომ მათი გამოკითხვას არ არის არსებითი ჩვენი განხილვისათვის, იმიტომ რომ ნორმის კონსტიტუციურობაზე იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები დღეს ვერ იმსჯელებენ. და მერტი საათია დაწყებულია და გრძელდება მოწმეების გამოკითხვის შემდეგ არის უკვე მხარეთა შორის კითხვა-პასუხის რეჟიმი თუმცა დღეს რამდენად მოხერხდება ამ ეტაპის ამ უწურვაც ეს ჯერჯერობით არ ვიცით ველოდებით რომ დღესაც მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება ეს ხდომა და ასევე ხვალაც არის გაგრძელება ჩანიშნული.